მე პირადად ძალიან მიყვარს მატარებელი ძველ სადგურებზე რო ჩერდება ხოლმე, იმიტომ რომ აი მაგალითად ღია კარიდან თუ დააკვირდები შემოსულ ხმას, რაღაცნაირად იმ ადგილის დამახასიათებელ ისტორიებს იგებ ხოლმე რა. მე ვარ თორნიკე ბუბრიჭიანი, 34 წლის. ვიბადე ქალაქ ქუთაისში. რაღაც ნაწილი მიცნობს როგორც მსახიობს და უფრო მცირე ნაწილი როგორც კინორეჟისორს. ძალიან მიყვარს მატარებლით მოგზაურობა. მიყვარს იმიტომ რომ ამ მოგზაურობასთან ერთად თითქოს რაღაცა მეც ვიწყებ მოძრაობას, მაგრამ უფრო ესე შვის რიტმულს და რაღაც თანაბარს. ხელი მეუსაფრთხოებისთვის დისტანცია. რაღაცნაირად დისტანცირდები ხოლმე მოგზაურობისას იმისგან, რაშიც ვარ ჩართული ყოველდღიურად. ხანდახან მე მგონი აუცილებელიც კი არის რაღაცა გამოხვიდე იმ რაღაც ყოველდღიურობიდან და დააგვირდე მართლა რა არის შეთვის მნიშვნელოვანი და რა არა. ეხლა მგზავრობისას არის რაღაცა ისეთი უცნაური მომენტები და დეტალები, რაც შეიძლება ჩახჩეს რაღაც ყველაზე ესეთი იმიჯივით რა. მაგალითად ბავშვობის ის არის შემთთვის ეგეთი ეპიზოდი, რომ ძველ მატარებელს უკავშირდება ეს კუპეები რო იყო და საწოლები და მახსოვს ზედა საწოლზე მეძინა და ჩემს ქვემოთ ეძინა ორ ძმას, ორ ტყუპი ძმა იყო, ეს თერათმები ქონდათ და რაღაც ულვაშები რა. ერთ საზეა რო რაღაც საბანი ქონდათ გადაფრებული, ერთს თავი ერთ მხარეს ქონდა, მეორეს მეორე მხარეს და ეხა ესე შეიძლება ვიაფრებერ წარმოიდგინე, მაგრამ ზემოდან როგორ დაგეხედა ძალიან გავდა კარტს მაგალითად რაღაც ვალეტის არგუს. მოკლედ უამრავი რამის თავიდან აღმოჩენა არის შესაძლებელი. მარტო შორ დისტანციაზე მოგზაურობისას კი არა, აი ყოველდღიურად რო რაღაცა მოკლე მანძილზე დადიხარ, შეიძლება აღმოაჩინო ისეთი დეტალები, რომელსაც არ აკვირდებოდი რა. მაგალითად მე აღმოჩენია ესეთი რამე, რომელიც მეგონა რომ საერთოდ არ იყო აქ, ან შეიძლება სულ აქ იყო და უბრალოდ მე ვერ შევამჩნია მთელი ამდენი ხნის განმავლობაში.